მოგესალმებით დილამ შვიდობისა ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ბრუნდებით ჩვენ სტუმართან ერთად წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს მარინა რაით ალთუნაშვილს მუსიკთერაპიის მაგისტრ ლიცენზირებულ ფსიქოთერაპევტს ონკოფსიქოლოგს და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ მუსიკალური თერაპიის საერთაშორისო კვირეულის შესახებ რომელიც აღინიშნება 10-15 აპრილს და ზოგადად ვისაუბრებთ მუსიკთერაპიის შესახებ დილამ შვიდობისა და დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი დილამ შვიდობისა მოწვევისთვის თეიკო მოდი დავიწყოთ კვირეულზე საუბრით რა კვირეული არის რატომ აღინიშნება და რა ღონისძიებების გამართვა იგეგმება აი ამ დღეების ფარგლებში ადრე იყო ხოლმე მარტის თვეში ერთი დღე, პირველი მარტი, მუსიკთერაპიის სოფლიო დღე და აღნიშნავდით ხოლმე, მაგრამ ამ ბოლო წლებში სოფლიო მასშტაბით მუსიკთერაპიისადმი ინტერესი მა აიწია, ხო, იმიტომ რომ ბევრმა მოასწრო ამ ბევრ ანუ რამდენიმე წელიწადში ბევრმა ბენეფიციარმა მიიღო ესე იგი ეს თერაპია და შეიგრძნო შედეგები და ანუ თანდათან მკვიდრდება ასე ვთქვათ უკვე არა მარტო ახლა ქართული საზოგადოების არამედ მსოფლიო საზოგადოება უკვე მიიღო ეს თერაპია ეს შემოქმედებითი თერაპია როგორც ერთ-ერთი ესე იგი კრეატიული თერაპიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დარგი კრეატიული, მაგრამ შედეგიანი, რაც თავად. კრეატიკი, მაგრამ ანუ კი, შემოქმედებითი თერაპიას გულის ხო? კი. რაც შეეხება საქართველოში, ხომ სულ რამდენიმე წელია რაც შემოვიდა მუსიკთერაპია და სულ უფრო და უფრო პოპულარული ხდება. იქიდან გამომდინარეც რომ თქვათ გაიხსნა იგივე თქვათ მუსიკალური თერაპიის ცენტრი, ხო? და ამანაც უფრო აუმაღლა მოსახლეობას ესეთი ის რომ ასე იგი ესეთი ფუნდირებული დარგი არის, ხო? და კვალიფიციური სპეციალისტები არიან და ასე შემდეგ. ეხლა რაც ევროპის მასშტაბით ვიტყვით ჩვენ ხომ ევროპაში ეხლა ბოლო ხანებში მე მქონდა კოლეგებთან ურთიერთობა ბერლინის უნივერსიტეტიდან, აუგსბურგის უნივერსიტეტიდან და ისინი ამბობენ რომ ძალიან ბევრი ნამუშევარი არსებობს უკვე ანუ იზრდება და იზრდება ანუ კლევა მუსიკთერაპიის დარგში და ამხრივაც ანუ ეს რა თქმა უნდა ძალიან ხელს უწყობს იმაში რომ განვითარდეს ეს დარგი ხო კლევის გარეშე ვიცით რომ დარგი ვერ განვითარდება საქართველოშიც იგეგმება ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტში ქალბატონ თამარ გაგოშიძესთან ერთად იგეგმება მუსიკთერაპიის სამაგისტრო პროგრამა. ჩვენ ამაზე უკვე ძალიან ისე მუშაობთ. გუნდი ჩართულები ვართ. ჩვენი კოლეგები ხარს გვიჭერენ გერმანიიდან, აუგსბურგის უნივერსიტეტიდანაც, ბერლინის უნივერსიტეტიდანაც, ანუ ხარდაჭერა გვაქვს, ასე ვთქვათ, ევროპიდანაც და ჩვენ ვფიქრობთ, რომ რა ვიცი, ხა სადღაც 2 წელიწადში გვინდა რომ დავიწყოთ ეს უკვე თბილისის წრეებშიც გაჩნდა უკვე ინტერესი. მაინდა 18 წლიანი გამოცდილება გაქვს თქვენ და თქვენ საუბრობდით რომ აი საქართველოში ნელ-ნელა პოპულარული ხდება ეს მიმართულება და თქვენ ხართ ერთ-ერთი პირველი, თუ არა პირველი, ვინც დაიწყო ეს მუსიკა თერაპიის შესახებ ინფორმაციის გავრცელება, მიწოდება, თერაპია დაიწყო მუსიკით საქართველოში და აი 18 წლიანი პერიოდის განმავლობაში და იმისა რომ აკადემიური წრეებიც დაინტერესდნენ და ეს ძალიან კარგია. თავად როგორი არის საზოგადოების დამოკიდებულება და არის თუ არა ის კონკრეტული შედეგები, კონკრეტული მაგალითები და ასაკთან დაკავშირებითაც როგორია? ცოტად როგვაქ და გვინდა რომ აი უფრო კი. კი, ანუ ბედნიერების და სილაღის თერაპია, ხო ასე ეს არის. კი, ანუ ზუსტად ამიტომ ჩამოვედი მე გერმანიიდან, ჩამოვედი, ჩამოვბარგდი საქართველოში ზუსტად ამიტომ რომ მუსიკთერაპია დამენერგა და მყავდა თანამოაზრეები ძალიან
მნიშვნელოვანია ეს ის ადამიანები რომლებიც მიხვდებიან ამის მუსიკათერაპიის სიკეთებს ასე ვთქვათ რაც შეეხება შედეგებს ახლა ბეკარში ჩვენ ყოველდღურად ხედავთ ამას ხომ შედეგიან რომ შედეგიზე გავდივართ ანუ გაჩნია მნიშვნელობა არ აქვს ახლა ასაკს ხო ასაკი არ არის ყველაზე პატარა მაგალითად ნუ ათქვათ 10 თვის თვიდან ვიწყებთ ხომ ახლა 10 თვის ბავშვთანაც უკვე მიმუშავია რაც ადრე დაიწყება თერაპია მით უფრო უკეთესი. ბევრს მაგალითად პრევენციისთვისაც მოყავს. იმიტომ რომ მუსიკა, ხო, აი ეს იმდენად სასიამოვნოა, რომ ბავშვისთვის თან სასიამოვნოა, თან ძალიან სასარგებლოა, ხო, ან უნარების განვითარებაზე მუშაობს. ამის გარდა მით უმეტეს თუ არის ლაპარაკი აუტისტური სპექტრის, ვთქვათ, სიმპტომებზე, ხო, და შევატყობთ ბავშვს აუტისტური სპექტრის სიმპტომებს, მაშინ რაც უფრო მალე ჩავერთვებით, ანუ აქ ყოველ კვირას განვითარებაში ვიცით ჩვენ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ბავშვი ეს სწრაფად იზრდება ხომ და ამიტომ ყოველი ეს კვირა გამოტოვებული ბევრს ნიშნავს და მით უმეტეს ამ თამაშით ხომ მუსიკალური თამაშით ხომ სადაც ვიყენებთ სხვადასხვა ხერხებს ხო, როგორც იმპროვიზაციას, ასევე სიმღერებს, ასევე სიმღერა თამაშებს და ასე შემდეგ, ხო? ანუ გავდივართ სწრაფ შედეგზე და ახლა რა თქმა უნდა, მოდიან ბავშვები მეტყველების დაბრკოლებითაც, თქვათ 5 წლისა, როდესაც შეიმჩნევა თქვათ ისეთი სერიოზული დაბრკოლება მეტყველების, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა, ცოტა მეტი დრო ჭირდება, მაგრამ შედეგი ყოველთვის არის. აი თქვენ გაქვთ ასევე ტრენინგები განმავითარებელი სიმღერა თამაშების როგორც მუსიკათერაპიული ტექნიკის გამოყენება რომელიც უშუალოდ მუსიკის მასწავლებლებისთვის არის ხო მიზანმიმართულად სადაც თქვენ ეხმარებით რომ ამასწავლებლებმა კიდევ უფრო მეტი რამ მისცენ მოსწავლეებს ვიდრე არის მხოლოდ მუსიკალური ბგერების შესწავლა დიახ ანუ საზოგადოებაში ვისგან იყო ძალიან დიდი ინტერესი და ჩვენ ამას რატომღაც ვაყოვნებდით და ვფიქრობდით რომ უფრო ჯობდა რომ სხვანაირად გაგვეკეთებინა მაგრამ რადგან ამდენმა ხალხმა ამდენი ხალხი დაინტერესდა ჩვენ გადავწყვიტეთ ბეკარის გუნდმა რომ გაგვეკეთებინა ეს ტრენინგები ზუსტად აი ამ კვირეულის ფარგლებში ცოტა მართალი ახლა უყვება აღდგომის დღესასწაულის ამიტომ ცოტა მერე დაიწყება მაგრამ ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანია იმ იმიტომ რომ რაღაცა პატარა ხერხებს ძალიან ესეთი მარტივს მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანს ვასწავლით მასწავლებლებს თუ დაინტერესებულ პირებს რომ მათ გამოიყენონ ყოველდღიურ ცხოვრებაში ხომ ეს სიმღერა თამაშები ნორდ ოფ რობინსის მიხედვით უკვე ქართული კრებულიც არსებობს რამდენიმე წელია უკვე გამოუშვით ჩვენ და ანუ მაგის საფუძველზე ვასწავლით ჩვენ უკვე გვქონდა ერთხელ ტრენინგები ბაღის მუსიკის მასწავლებლებთან და ძალიან ძალიან კმაყოფილი ვიყვნენ ძალიან ბედნიერები გავუშვით ბეკარიდან და ეხლაც ვაცხადებთ კიდევ ერთხელ ტრენინგს შეგიძლიათ და კიდევ ერთი აქტივობა რომელიც არის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი და ვფიქრობ რომ აი შეიძლება არასწორია ჩემი მართულება მაგრამ განსაკუთრებით პანდემიის შემდეგ გახდა ამის აუცილებლობა თქვათ რაღაცა კურსი რომელშიც დასწრება ყოველას შეუძლია ხო აი ძილის დარღვევა ქრონიკული გადაღლილობა პანიკური შეტევები ფოთვითი აშლილობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ანუ თქვენ გაქვთ თქვათ ესეთი სპეციალური კურსი ჩემუშავებული ადამიანებისთვის ყველა შეუძლია დასწრება, ვისაც მუსიკა უყვარს, არ არის ვთქვათ აუცილებელი რომ მან იცოდეს რომელიმე მუსიკალურ ინსტრუმენტზე დაკვრა. კი, ჩვენ გავაკეთეთ ესეთი ჯგუფური თერაპიის სესიები და უფრო ანუ ქალებისთვის გავაკეთეთ, ქალების ჭრილში გავაკეთეთ, იმიტომ რომ მე მრავალწლიანი გამოცდილება მაქვს ქალების ჯგუფებთან, 13 წელი ვიმუშავე სარეაბილიტაციო კლინიკაში და ზუსტად ვიცი რა არის საჭირო იმისათვის რომ ქალმა ყოველთვის იგრძნოს თავი ახალგაზრდად
ჯამრთელად, ხო? ანუ პატარა პატარა გადაღლილობაც კი, ხო? თუ პატარა თქვათ შფოთვა, შინაგანი, ყველაფერი ამის დაძლევა და გადალახვა არის მარტივი მუსიკით. მუსიკა აძლიერებს ადამიანს, აძლევს სულ სხვანაირ თვით შეფასებას, არის რესურსებზე, პოზიტიურ რესურსებზე ორიენტირებული და ცდილობს რომ ადამიანს დაეხმაროს იმ მომენტში სადაც არის. აქ და ახლა. და საკმარისია რომ იყო კარგი მსმენელი. იმისათვის რომ შეგრძნო ამ თერაპიის მთელი დადებითი მხარე. კარგი მსმენელი და ამავე დროს ანუ უნდა გიყვარდეს მუსიკა. ხო, მუსიკისადმი პოზიტიური განწყობა უნდა გქონდეს. დანარჩენი არანაირი თქვათ ფლობა რომელიმე ინსტრუმენტის ან რაღაც სიმღერის ნიჭი არ არის საჭირო ამ დროს. და პრაქტიკული რეკომენდაციები ქართული სიმღერა თამაშები რომელიც სპეციალურად შეიქმნა, ხო და შექმენით და ხელმისაწვდომი არის. კი, ხელმისაწვდომია ეს ონლაინ შეიძლება ამის. უბრალოდ იცით რა არის, შეგიძლიათ ახლა შეუძლია ნებისმიერ ეს თქვათ ჩამოტვირთოს, ხო? ინტერნეტიდან, მაგრამ ნახეთ, გამოყენება არის ცოტა რთული. ძალიან ვითომ მარტივი სიმღერებია, მაგრამ მაშინ დევს, ანუ თუ ის არ გააკეთე, თქვათ, რაც საჭიროა, ხო? უბრალოდ ჩვეულებრივ მარტივ სიმღერად დარჩება. და ჩვენ ზუსტად მაგას ვასწავლით. როგორ გამოვიყენოთ, როგორ, ხო, როგორ გამოვიყენოთ, როგორ იმპროვიზაცია, როგორ შეიძლება ამის, ანუ ჩვენ შეგვიძლია ეს სიმღერები გავდავ კმნათ და აი და მიუსადაგოთ იმ ინდივიდს თუ ჯგუფს რომელთანაც მუშაობთ და ზუსტად მაგას ვასწავლით რომ ეს სიმღერა კი დარჩება მაგრამ ჩვენ მოვარგოთ ანუ ისინი ადამიანები კი არ მოერგნენ ამ სიმღერას არამედ ჩვენ მოვარგოთ ეს სიმღერები ინდივიდს ან ჯგუფებს ძალიან დიდი მადლობა ჩვენი დრო სამწუხაროდ იწურება და მოკლედ რო გვიპასუხოთ აი ჩვენ საზოგადოებაში ხო გვიყვარს სიმღერა გვიყვარს მუსიკა ყოველ შემთხვევაში ეს ნებისმიერი კვლევითაც და შევიარაღებელი თვალითაც ჩანს ამიტომ გონია რომ ამ მიმართულებით თქვათ მუსიკა თერაპია ბევრად უფრო მისაღები თერაპია შეიძლება კი ანუ შეიძლება გახდეს რაღაცა ჩვენი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი კი ანუ ძალიან მნიშვნელოვანი ბენეფიტი მუსიკა თერაპიის არის ის რომ არის არავერბალური ნახეთ იქ სადაც სიტყვა ვერ ვიძახით და ზედმეტია სიტყვა იქ მუსიკა შეიძლება რომ ეს აგვამეტყველოს ხდებით ანუ მუსიკას ძალიან სხვანაირი ისეთი თვისებები აქვს კი ანუ ან ზუსტად რომ არავერბალური გამოხატვა შეიძლება ემოციის ფიქრის გრძნობების ხომ ეს აძლევს ამ თერაპიას ძალიან მნიშვნელოვანს ადამიანებისთვის. მარინა და ბოლოს რო იყავით ჩვენთან გადაცემის სტუმარი და მე იმედი მაქვს რომ თქვენ კიდევ არაერთხელ იქნებით, მაშინ თქვენ დაგვიტოვეთ თქვენი რეკომენდაცია, რას გვირჩევთ, აი რაღაცა ის მელოდია, მესმის რომ ყოველას ჩვენ-ჩვენი მელოდია გვაქვს, მაგრამ როგორ მოусმინოთ, როდის მოусმინოთ და რას მოусმინოთ, თქვათ აი თუნდაც წელიწადის ამ დროს, აი გაზაფხულს მე ვფიქრობ რომ ტყუილად არიწერებოდა, ხო? სეზონების მიხედვითაც და იქნებოდა. ანუ მუზა მოსდიოდათ კომპოზიტორებს. კი, ანუ ყველა მომენტში, როდესაც თქვათ რთული მომენტი აქვს ადამიანს, ხო? ინტუიტიურად ირჩევს იმას, რაც ჭირდება, ხო? მაგრამ თუ თვითონაც არის ჩართული ამ აქტივობაში, მაშინ უფრო მძაფრად აღიქვას ეს ადამიანი ამის ანუ შეგრძნებები უფრო სხვანაირად არის ხო ხდებით როდესაც თქვენ ანუ ყვებით იმ საყვარელ მელოდიას ან თქვათ მაგალითად კლასიკურ მუსიკას თუ ყვებით ხმით ან მაგალითად გაქვთ ხელთ რაღაცა შეგიძლიათ რომ თქვათ რითმით აყვეთ ხო მაგ დროს თქვენ თლიანად ხართ ჩართული და თუნდაც შეიძლება ერთი წუთი მაგრამ ეთიშებით იმ ყოველ დღიურ ფიქს ან იმ ფიქს რაც თქვათ მაგალითად გაწუხებთ ხო ანუ მთელი კონცენტრაცია გადადის მუსიკაზე და ეს იწევს უკანა პლანზე ეს წუხილი
ეს რაღაცა ნაღველი იწევს უკან, ხო? და ანუ მე მაგალითად ვურჩევ ხოლმე ადამიანებს თვითონ მუსიცირებ, თვითონ გააკეთონ მუსიცირება, ხო? ეხლა პასიური მოსმენითაც რა თქმა უნდა შეიძლება რელაქსაცია გააკეთოს და ესეთი ძალიან ესეთი ფაქიზის მელოდიები ან მაგალითად თქვა იგივე მოცარტის მოსმენით ან შოპენის თქვა ნოქტიურნის მოსმენითაც შეიძლება რომ რელაქსაცია მოხდეს. მაგრამ კიდე ვიმეორებ, თუ თვითონ არის ჩართული მუსიკალურ პროცესში, ბევრად უფრო კარგად შეიგრძნობს ამის. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ საუბრობდით ბედნიერებისა და სილაღის თერაპიაზე, როგორც ეძახიან ხო, ახლა მუსიკა თერაპიას. საუბრობთ აი ამ კვირეულის შესახებ და აქტივობებზე, რომელიც არის დაგეგმილი მარინა რაით ალთუნაშვილი მუსიკოთერაპიის მაგისტრი, ლიცენზირებული ფსიქოთერაპევტი, ონკოფსიქოლოგი, ჩვენი გადაცემის სტუმარი.